მოგესალმებით, თქვენ უყურებთ რეგიონის დღის მთავარ ამბებს. ახალციხის მუნიციპალიტეტის 2026 წლის ბიუჯეტი 41 მილიონი ლარით განისაზღვრა. ბიუჯეტის დამტკიცებას დეპუტატებმა კენჭი დღეს უყარეს და მხარიც დაუჭირეს. ახალციხის მერიის საფინანსო საბიუჯეტო სამსახურის უფროსის გელა ლომიძის განცხადებით, შემოსავლების ნაწილმა 35 მილიონამდე შეადგინა, ხოლო გრანტების ნაწილი 291,000 ლარი. ბიუჯეტის დოკუმენტის შესახებ მასალებს ეტაპობრივად შემოგთავაზებთ. ბიუჯეტი შედგება 50 მილიონი ლარის ოდენობით. იგივე შემოსავლების რაოდენობით, რომელიც განისაზღვრა საგადახდო შემოსავლებში 34,952,400 ლარი არის განსაზღვრული. ბიუჯეტი გრანტების მოხდი მოიცავს 91,000 ლარს, სხვა შემოსავლები ჯამში 5,216,600 ლარს. დავამტკიცეთ 2026 წლის მთავარი ფინანსური დოკუმენტი ორიენტირებული არის და ის ფინანსები და ის გაწერილი ხარჯები ორიენტირებულია ჩვენს მუნიციპალიტეტში მცხოვრებ თითოეულ ადამიანზე, მორგებულია ყველა მოქალაქის საჭიროებაზე. ახალციხის აუზი შესაძლებელია 2026 წლის იანვარში გაიხსნას. დღეს საკრებულოს ხდომაზე დეპუტატებმა სპორტული კომპლექსის მუნიციპალიტეტისთვის გადაცემას მხარი დაუჭირეს. მერი ვარლამ ციკლაური ამბობს, რომ თანამშრომლების ნაწილი მუნიციპალური სპორტული აიპიდან გადმოიყვანეს, ხოლო ნაწილისთვის ვაკანსია გამოცხადდება, თუმცა კონკრეტულად როდის და სად უცნობია. დღეს უკვე ოფიციალურად გადაეცა სპორტულ გაერთიანებას სპორტ კომპლექსი. შესაბამისად ჩავიბარეთ, მივიღეთ ექსპლუატაციაში შენობა და უკვე იანვრიდან დაიწყება ფუნქციონირება. რაც შეეხება გადამზადებულ კადრებს, გადავამზადეთ მხოლოდ და მხოლოდ მაშველები და ასევე გადავამზადეთ ცურვის სპეციალისტები. ეს შედის სპორტულ გაერთიანებაში და სპორტული გაერთიანება, რომელიც მდებარეობს ინის მიმდებარე ტერიტორიაზე, რუსთაველის 124 არის ეს. იქიდან სპორტული გაერთიანება გადმოდის სპორტ კომპლექსში, შესაბამისად ეს ადამიანები გააგრძელებენ მუშაობას. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ახალი თანამშრომლები არ არის. როგორ არა, უნდა ავიყვანო. ჯერ არ აგვიყვანია ახალი თანამშრომლები. უნდა ავიყვანოთ ეს თანამშრომლები. სად გამოცხადდება ვაკანსია? მოქალაქეებმა სად შეუძლია რომ ნახონ ეს ვაკანსია? მოგაწვდით ამაზე ინფორმაციას, როდესაც გამოცხადდება. ახალციხის მერი ვარლამ ციკლაურის სუსის ყოფილი უფროსის გრიგოლ ლილუაშვილის დაკავებასთან დაკავშირებით კომენტარი არ გააკეთა და ამბობს, რომ ეს საგამოძიებო უწყების საქმეა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ყოფილი უფროსი გრიგოლ ლილუაშვილი გუშინ დააკავეს. პროკურატურის ცნობით ლილუაშვილს ბრალი ედება ქთამის აღება პროკურატურის წარმოებაში არსებულ 4 სისხლის სამართლის საქმეზე. არ ვაკეთებ ამაზე კომენტარს. თქვენ ხართ ქართული ოცნების წევრი. ჩემი გადასაწყვეტია. თქვენი ყოფილი წევრი დააკავეს და ჩემი ეს არის საგამოძიებო უწყების საქმე და ჩემი გადასაწყვეტია, მაგაზე გავაკეთებ თუ არა კომენტარს. ეს იყო ჩვენს ხელთ არსებული დღევანდელი ბოლო ინფორმაცია. მეტი და დეტალური ინფორმაციისთვის ეწვიეთ ჩვენ ვებ და Facebook გვერდს. გმადლობთ რომ გვიყურებთ. ხვალამდე.